Poezia
ერთი შეხედვით რაღაც რუდიმენტალურია, რაღაც ველია, რაღაც უცნაურია. Პოეტი, კარგი პოეტი საქართველოს ისე რომ კაი პოეტი პრინციპში მტარი უნდა იყოს, ხო? იმზა დამეთანხმები. ხო, ეგეთი განწყობა. ხო, ჩვენ ეგრე უყურებს საზოგადოება, ო, არა, არა, კაი პოეტი რა აღიარება ცოცხალი მტარი უნდა იყოს, კაი ხნის მტაცმიდაზე უნდა იყოს. ხო, იმიტომ რომ პოეტი ყოველთვის რაღაც წარსულს ნიშნავს, რაღაც ძველს, რაღაც არქაულს, რაღაც არა ცოცხალს. Da, eu galactic ვიცნობ იმე, აი ესეთ დამოკიდებულება. Ხო, ან დრო რო გავაშენ რომ და 1000 წლის მერე დიდი სახელოგე იქნება, მე ვიტყვარ ცოცხლად არი გულისხმება. ან დრო უნდა გავიდეს ბოდიში და მოკდეს ვიღაცა რომ მერე დაფასდეს, ან უკვე გაიხრის მკარი და შესაბამისად დაფასებული უნდა იყოს. ესე ვიცით ჩვენ ქართველებმა და ამაშიც არის თავისი პეცი. Ამიტომ წაგიკითხავთ ერთ ლექს, ამას ქვია პოეზია. ეგეთი ეს მე მომ წინადეც წავიკითხე. რა ლექსი ბუნებრივად განმეორდება. ესეთი ამბავი იყო. დაახლოებით აღარ მოგატყოთ, ალბათ 22 წლის, 23 წლის ვიყავი და მოვდიოდი ქუჩაში. Vin să am niște lovane de mine, nu ce tu ești. Și am făcut da, pe cât pe zime. Da, am zis, am cam ieșit de zâne, să mă grăb tân, am avut dros. Am avut dros, ho, ce se მე სადღაც გავაგზავნე ეს მახსოვს რომ ერთ ამოსუნთქოს თუ ამოსუნთქოს ერთ ქუჩაზე ხდება ეს უკვე რაღაც გავაგზავნე ზღვის შეხვდი რაღაც გამოვედი და კიდე უკვე უკვე სტუდენტობის დროიდან მნიშვნელოვანი ადამიანი შეხვდა და ამჩვენები მეთხე როგორ ახარ და ახარ დაკარგული მეო ასეო პეცვეცეო გავთხოვდიო ესე უკვე გადასარევი ყველაფერი კარგი იმოცავთ ესე და ასე მეტი 13 ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი იმ დღეს შეხვდა, რომელიც ყველა კარგად ამაზად მშვენივრად ეს ხო მოიწყო, როგორც იტყვია ჩვენს ამცხოვრებაში. ყოველ ისახში და ასეთი ხა სტუდენტობის დროს, ახალგაზრდობის დროს ასეთი შთაბეჭდილებები ხშირად ასე ვთქვათ მიზეზია იმისა, რომ რაღაცა დაწეროს ადამიანი. და ამ ლექსს ქვია პოეზია. ყველა კიდობანი ნოესია. ყველა ცდუნება ხომ ხელით მოწვდილია. ცოლად მოვიყვანე პოეზია, საქმროს გამაუტაცე ქორწილიდან. მისთვის გავავნებათ მკლავები მაქ, გასადარბაზებლად ჩემი გულმკერდია. მისი სიქალწულე მიუკარება ყელზე თანხმოვნების მძივი უკეთია, როცა დასავლეთი მოსრულდება მზეს უნდა ზურგიდან მოგვიაროს, ის ყოველღამე ორსულდება და მზესთან ერთად შობიერობს. ეთი არ ვიცი ხა, ესეთ ასაკში არ ვარ, მაგრამ ბოლო დროს ეს სტუდენტობა მახსენდება და ესე მოხდა, რომ ჩვენ ხო ესე გაგზავნეს და ალბათ რაღაცა მომეს სწორიც, რაღაცა კუთხით სწორიც იყო, მაგრამ მთლიანობაში არ არის, რომ ეს ბავშვის პირველი ბავშვის სიყვარული ბავშვს ალბათ მის ქვეყანა ეუბნება, შენი ქვეყანა არავის არ ჯობია, შენი ქვეყანა ყველა ჯობია პირიქით და შენი და შენი მთა და შენი ბარი და არ გავცვლი ამას და ასეთი არაფერი არ არის დედა, ნუ გონიო მართლა დადიხარ გადარეული, რომ აი ეს საოცრი ყველაზე კარგი ხარ და ყველაზე კარგი ქვეყნის შვილი. და მომიწე რაღაცა 18 წლის ასაკში პირველად მაშინ ხო რაღაც მოსკოვით დაბრინავდით თუ რაღაც საქართველოს არც იყო ფრენა თუ რაღაცა იყო. მოკეთ ყოველ შემთხვევაში მოსკოვით მახსოვს წავედი, მე შვეიცარიაში მოხდი და მივხვდი რომ ძალიან კარგი ლამაზი არ რაღაცა არ არის ცუდი. ეს იმ რომ აკურება იყო რომ როგორ საქართველოს იმაში რომ ფეოდაში ხო რომ წააქცევ დააყენებთ ფეხზე დაპატიჟებ საქართველოში, ასე გაგდილები ვიყავით ყველას ვისაც შეხვდებოდი უნდა დაგეპატიჟებინა საქართველოში. ნუ ძალიან კარგი ლამაზი ქვეყანა ბევრად, კაი მატარებელი და ხალხი მოვლილია, დაალაგებული სახეა აქ. აქ ის იყო თუ გახსოვთ, აი ატმოსი გონებდა ქართველი მეცნიერები, რომ
Argat, da, scoate și urzi, da, ma bare, sunt mașina, vor perioade, vor se gira, da, ma raga, asta mi-a zis, ma bare, da, ha, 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 Imati tipis Halloween-ის tipis რაღაცა ის აქ და რომანტიკ ლამბავში, იმიტომ კი არა რაღაც, რომანტიკ ლამბავში აკრობი შუქს რო გაიზნო შუას რო. ჩავედი და შუკი არისო იმ დღეს. აა ერთი ის არის აქ რა. ხო, ეგრევე მივხვდი რომ ეცა ნაცნობი სიტუაციაა. წავედი მახსოვს ეს შტაბის ტილება, ასე იგი მწუ ბავშვობიდან მიყვარს წვერვალები და რაღაცა ალპინისტობდი კიდეც და ესე მოხდა რომ ციურიხიდან წავედი ჟენევაში და ჟენევა რომ გაიარო, უნდა გაიარო ეს ხელი ალპები და შუაში კანდის ალპები ჩანს ეს მონბლანი, ეს ჟენევის ტბა და ეს საოცარი ვაზი ვენახი არის ამ ტბის ფერდობებზე გაშლილი აქ შატოებია ციხესიმაგრეებისაც სადაც აი Байрон дадио. Чვენი галактиონის ენაზე რო ვთქვა, ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლაცი არულით ბაირონი დადიო და ისე საოცარი ეს სანახებია რა. ჩამოვიდა გადარეული ვარ ეს ჰომოსოვეტიკუსი ადამიანი რომელიც მოხდი აქ და ესე მოხდა რომ ფრანგი გოგონა ამოვიდა, ძალიან ლამაზი, მე ფრანგული არ ვიცი, არც მაშინ არ ვიცოდი. Ман ინ გერმანული ვიცი კარგად და ინგლისური საყალბუროთ ვიცოდი მაშინ და აღმოჩნდა რომ ერთ ენაზე ვერ ვსაუბრობთ, თუმცა ორივეს დიდი სულელი გაგვაჩნია რომ მე მინდა რომ გავუზია რომ რა ქვეყნით რაღაცა ზუგი ბუდის ფაილით ზამთლით ავტობით ავტიზმით გურით და ეს ვაა გადარეული უყვა ეს ყველაფერს თაბისტინება ერთად არ წარმოგდით ეს ჟენევის ტბა ეს ისა ეს ამ წამოსული ვარ ამ უბედურებიდან რაღაცა უნდა ქნა ეს მახსოვს ჩავ გამხსნე მატარებელში გალაქტიონის ზომბი ლექსი თუ გახსოვთ წყალტუბოდან ქუთაისში მიმავალო ხარო ეს პატარა იმედი ჩაწერა თუ მაისის ქუთაისმა კითხოს ვინახე რომ პასუხი რომ სულთქო ხარ არ კითხა ვისი ამას თვითონ მიიღდება ჩემი ქუთაისი და ეს ლექსი გამახსენდა და მეორე ლექსია თუ გახსოვთ აი ალბათ ყველაზე ეროტიული ლექსია პოეზიაში ჩემთვის ნამდვილი ეროტიკა ეს არის სადაც არაფერი არ არის პირდაპირი სახით ეგეც მატარებელში დაწერილია თები აჭელდა როგორც ჟირაფი მატარებელი მიჰქრის ბინდებად ახლა იწება ციფის ქვირაბი თქვენ ხომ არაფრის შეგეშინდებით როგორი ალბათო შეგვნება დაბნადება ქვირაბი ახლა ხო არ და აი ეს ორი ლექსი გამახსენდა და მახსოვს რომ მაშინ დავწერე ეს არაფერი დიდი პირიქით ინტერტექსტია მაიმუნობა ლექსად არ ვარ გამო ლოზანიდან ჟენევაში მიმავალო რატი თუ ციურიხის კანტონიდან გულში ჩაკრჩა დარდი ქარსმიანდე ალპებისკენ გადაფანტვა მისი მეტავა აქ რამ გამახსენა ჩემი ქუთაისი ცაზე ავიდა დილა დელია ირგვლივ შენი ღიმილი სფერი მდელოა დელია ტანზე გვირილა ყვირილი მზის ცაზე ისევ ავიდა დილა ისე ავიდა დილა რომ გადავეჩვიე ტირილს გადავეჩვიე ტირილს გადავეჩვიე ტირილს და ლურჯი ტილო დილის ისე მთელია დელია ტანზე ტანზე ხელები შენი ჩემი ხელები ერთად მკლავები შენი ჩემი მკლავები ისე გუგები შენი ჩემი გუგები შენთან თვალები შენი ჩემი თვალების ნისლი ნისლი
Zvașii cerelke încep să visuri pe rachet, șerdili, grilir, bilikit, pili, pilikim, zis, hui, spirikit, zis, sigalops, zil, stliv, stulem, stamis, dev, snapir, sapiris, persir, stuleb, stulis. Șeni toale bis, nisli, peris, toale, bam, toaris, peris, toale, bas, izmris, peris, toale, bat, toaris, elis, toale, baham, slamis, tite, bișeni, cemi, tite, bihele, bișeni, cemi, hele, bitoale, bișeni, cemi, toale, bierta, dem, tada me, aranaeri, cis, aranaeri, haeri, da, gasene, bas, hui, saranaeri, msustris, moțcani, lobamine, bacem și tamne, badine, badame, vane, Zmane, bătă, dar nisli, mă pine, bățiți, ca țarii elir, veuli, țate, treuli, euli, zici, ce-am rogăul, la zici, tu imi, șavăt, izri, care imi, nahe, da, heli, care, toali, gala, le dame, dan, ze, gavit, le dame, zlips, tu imi. Roca șemi bind de baf, pitr de bida min de bișeir, heva min de bisi o si o let, meme go nașins bages, mov svam, dida movlev, dida am gora de mi virin, de mi vitflem, da mi vtrebi magramaram, hurvale urva survil, mc hurvali et bagedes, bagever, șeva dne, șmaki gami, șmak dek, șmaki cem și vnebit, mc hun, vare, șma meč, vis, ši, ši, šva da, ši, šmaki, si, šmaki, ami to mac kpir, de bipi kristal, ga zvirte, biti se davit, virte, birom, kzadak za petke, bit Mawal, shege khetke bi rotsats el kharm zit tpebi, rotsam zeshi intkmebi da avgat mashin shevdgebi albat mashin gemtkhovit u shemtkhovit shekhdeb. Sam caro didiaris, chiar gașinem, ghișue promișue și în hela hlațis queștem zis queș. Hels chiar ghișue, ghișue pe met chihamis sa ghișre, că pe vitamis și rat, sremlit armaus, ut sremlot ghișue. Mihuar harm teliamos sunt quit, cea sunt quit și șvel, chivilit zil și huit zil și da me ghișue bimșen, ercadert gzaze, Vizrog zaze da eskinișna sromșen sa cutar sigrme și da țiah și ghișu. Sat și da brunda ftișobeli golgotis mere. Cioarți mi savamă mi țura da albat nifteps, razeț naclebat saubroben, picroben, țere, nadgil susului da alagev de da țment da imdres, atim țnebit var takrzal unui ati uziro, uki de gano upscrulițev s cvenșioris, șișeps, atas guar sa agdrav sigi cvenși ugrmes, unzimes, da amitomat sfarak zame, sahl și ghișuep, bedriere bat țrurțmena, nu ceaie plovi. Am zvel ceaob și nu kithulop mis mațtur nișneps, Esme chiar a sihuarulis și uzele globă, tavis veba mocneul iptebidem, ghișuieps, paraudes tuit, mă nu știi șobeli de ase țizaus, ce mi ceare vis hoeță mi se dă tfou nis careșe, sad mă șeu de bit sim de lam de țhat și an sizmrat, da ce au ihe de autert manetis, dam șra, toalepși. Tot am Ihalem șuidat, daidzine ihavi șuidat, nu șe eheba șuibis garda șen zils, nu ravin sim șuidis șuidat, iaridan sim șuide șuide, șe mogeh hovane li sizbris tan saburavi, sarkmel și parde psniavebi inguarat șlides, logini navat mogelandos parda ki aprat, meșen mihvar harise șirat, taisem zaprat, ihavim șuidat, daidzine. Ihavim șuidot. Samharo ciuenit armosahui sigrmeși lamops, șehce osrata, taihueț osihuiros șinuar, medagi brune pșenive taus nati pstalamas, ihavim șuidot, taizine ihavim șuidot, isev sakutar trivilis hmas, buzivar vismen, șengan gamhoeba mogoneba ertadert miznat, satave damșral caroebis, gavts mindo ise, romar ciamtuimos șentan ertet, rom, viho, Prizlat. Albat ho da mi ftebot tru es raze dashe, raze ganshorobis leksebia, kho da bunebria. Raze shekhris, shekhrats zvel leksebia, shekhrats anu rodeset ori adamiani tmens shekhreba, aso vtkat. Podish proiduli, proidistuli, aksipshi, ond ისე ესეთი მინერული არ არის.
ამიტომ იმასაც წაგიკითხავთ, რომელიც წინ უსწრებდა, რომელიც ალბათ ერთი ორი წლით ადრე სანამ ის დაიწერებოდა ახლა. იგივე ლექსია თითქმის, რომ ტონალობით განცდა აბსოლუტურად სხვა. მე მინდა გულზე შენი ხელი, მედოს და მოდი. გულზე მე შენი ხელის გული მინდა რომ მედოს შენი მოსვლის წინ ცეცხლს დავამთებ და მე შენს ლოდინს ასე მოვითმენ მინდა მთელი ღმე რომ ენთოს ცეცხლი დიდი და სიჩუმეში ამ ცეცხლის ხმევე ისმოდეს მხოლოდ როგორც ზღვის ხმა გვესმოდა ერთ დროს გულზე კი მედოს შენი მკლავი მტევნი ხელი და ცეცხლი ენთოს გარეთ კი თოვდეს არ გვახსოვდეს არავინ გარეთ ეძინოს ქალაქს მძიმე ძილით, ეძინოს ქალაქს, ეძინოთ მამებს, ძმებს, ეძინოთ ტკბილად და მწარედ, ათოვდეს თეთრად ყოველ ადგილს, სივრცეს და ალაქს, ქარხნებს, სადგურებს, აეროპორტს, ეძინოს მშვიდი, ძილით და ცამაც და ისვენოს არ იყოს ფრენა, ეზოს ძაღლები მაწანწალა მაფთულზე ჩიტი, თვლემას მიეცეს, ყველაფერი მიეცეს ნელა, ძილს და სიმშვიდეს მე კი შენი სუსტი და თეთრი, ხელი მეჭიროს მთელი ღამე და გულზე მედოს, წამით გაჩერდეს ჩვენს ფანჯრებთან უცნობი ღმერთი, ჩვენ ჩაგვეძინოს, ცეცხლი ენთოს. Da, ეზოებში შესახვევები. Რომელთა გასწვრივ დრო და დრო მწვანე შენს ფანჯარაში დიდი ხეები ხედებიან თითქოს ეძებენ შრიალში ჩრდილებს საკუთარს ბინას ზვერავენ როცა ბინდი ეცემა იმ სარეცელზე რომელშიც გძინავს შენ ყოველ ღამე და ყოველ დილა ჩვენ შორის ერთი ამოდის მზე და ამოდის ისე მშვიდად და ფრთხილად რომ ხშირად მზესაც ვერ ვამჩნევთ ჩვენ და საუბედუროთ და მაინც მინდა მოვიდე შენთან ეზოდან გზიდან ქუჩიდან მაგრამ ამ მოლოდინმა ისე დაამღალა ვეღარ მოვდივარ გაზაფხულობით როდესაც უცებ რატომღაც ვიღაც გიყვარს და წუხარ შენ კი არ გიყვარს გაზაფხულს უცემს გული შენში და გაზაფხულს უყვარს ის ვინც არასდროს მე არ ყოფილვარ სული სახით და შეგრძნებით ყოვლად არც სარეცელი არ გაყოფილ არც თეთრეული ჩვენ შორის მხოლოდ უკაცრიელი ქუჩები წვანან და ეზოებში შესახვევები რომელთა გასწრივ დიდი და მწვანე ის ხეზერცელთა მართლა მიმარხა მე შენ მიყვარდი იმავე გრძნობით როგორც სამყარო როგორც ბავშვობა რომელიც ჩემში კრთებოდა წლობით და მე შენთან ერთად დამშობდა ყველა შესაძლო სიმშვიდეს გავცდი ისე რომ ფეხიც კი არ დამიცდა მე შენ მიყვარდი იმავე განცდით როგორც ამოსულ მზეს დედამიწა მაგრამ რას იზამ შენ ყველა კარი ისე დახური არ შემომიშვი და ღრი და ეჭვი ათასი ქმარი შენი სიზმრების აშლი ლოგინში ერთხელაც სახლში მოგივა ღმერთი საღამოების ლურჯი კვართებით არ გეყოლება არავინ გვერდით და უნებლიეთ შეგიყვარდები გაოცებისგან მე ცხელებს გავშლი და როცა სადმე შემეგებები ვიყვიებ როგორც ყვირიან სხვაში ნაპირს მომდგარი თეთრი გემები ძალიან ძველი ლექსებია, ცოტა სიტყვების თამაში ხა რამდენად სულ რას დრო გავიდა, მაგრამ მაინც წავიკითხავ ამ ლექსს ვია თუ. თავდაპირველად იყვნენ თუ და ან და მერე ანუ თუ ან და ანუ ისინი იყვნენ თავდაპირველად თუ იყვნენ ან უფრო სწორად თუს გარეშე არაფერი შექმნილა თუ რამ შექმნილა ანუ თუ იყო თუ რამე იყო თავდაპირველად და თუში იყო სიცოცხლე და თუ გახდა სინათლე ანუ თუმ გამოიწვია ან და ანმა ანუ თუდან ანში და ანიდან ანუში დავეშვი მე ანუ პირველადი თუდან ანუ გავხდი და მაქვს თუ და მაქვს ან და მაქვს ანუ მაგრამ თუს
საპირისპიროდ იყო ნუ, რომელიც იყო უთუოდ და რომელმაც რომელმაც სათუო გახადა უსათუობა თუ ანდა ანუსი. მაგრამ თუ ნუში ანათებს და ყველაფერი თუ სმიერ შეიქმნა და ნუ ვერ მოიცვა თუ და თუ დაემკვიდრა ჩვენ შორის და მეც თქვი ნუ თუ. Სამყაროს მიგნება წიგნიდან და მერე წიგნების მიგნება. Სამყარო იქმნება შიგნიდან, სამყარო წიგნიდან იქმნება. Შენ შენ სიტყვის შენობის შენება გენება. Დავხვები შენებას მეც, დავიწყებ სიტყვებით მშვენების შენებას, მართლა რომ არსებობს ღმერთს, არ ვიტყვი ნახავთ ქუთორემ შენ იფიქრებ, ხომ იცი იფიქრებ რას, მე სიტყვის შენების მშვენების ჩვენება მინდა შენთვის და სხვას არ დავში. მიწიდან ზღვაში, ზღვიდან კი ცაში და ციდან მზეში, მზიდანვე შუბლში, შუბლიდან გულში, გულიდან ხელში, ხელიდან ხელში, მზიურ ნაკადის გზა გადის. ზემოდან ქვემოთ, ქვემოდან ზემოთ, გზარკალული და საკრალურია სივრცე, ელოი გალილეველო სულისფერ ალით გალილულია, ალილუია. მიმატოვე ბეთეს და მე ძმა გამიმეთევს და წამწამების წვიმაში ბროწეულის მზესთეს და მიმატოვე წარსული და თარსული საწოლე სიზმრად გადავა ანავე ჩემი მუხის საწოლის ანაპიროს საფირონს საფირების ნაპირებს ჩემი ტალღით საფერებს სხვა დამიპირ დაპირებს სხვა დაგიპირ ისპირებს ჩემი სიზმრის გზისპირებს სხვავე გაგი ზღვისფერებს გამჭვალე ცისპერანგს ჩემი თუჯის ტალღები შენს მკლავებში გაუღება აღარ დაითვალხება დაღლილ ფიქრის ბაღები მომავალ ოცნების აღსრულებულ ლოცვებად გზაში ბებერ ოცნებს დავჭრი მზის საოცრებით მოვალ დაამბორებით შენს თვალს სიზმრით აავსებ მანამ სანამ ზმორებით ვერძის შუბლზე ავამზე. Წარსულის გადმონაშთი ასე ქვია მას. უკვე ასაკიც დამეთხო ჩივი. უკასავთ პატარა წანამდღლებს გავაკეთებ ამ ლექსისას. ეს ლექსი არის ასე ვთქვათ ინტერნეტ ლექსია. ყველა დაახლოებით 15 ინტერნეტ ბმული აქვს ამ ლექსს, რომელიც მიუთითებს თუ რატომ არის ეს ლექსი შექმნილი. ანუ 3-4 სხვა ლექსი არის ის, რაც არის მიზეზი ამ ლექსის შექმნისა. ამისა ესეთი ბექგრაუნდი რომ წარმოიდგინო, ანუ ინტერნეტ ჩვენ თანამედროვე საფრანგეთში შეუძლებელია რომ თანამედროვე პოეზია შეუძლებელი იყოს არა ინტერტექსტუალური, ანუ სხვა ტექსტების გათვალისწინების გარეშე, უფასო მეგობრებო, რომ შეუძლებელია იყოს არსებობდეს პოეზია. იმხელა ტყეა, იმხელა ლანდშაფტია ჩვენამდე დაწერილი ტექსტების, რომ პოეტი რეალურად არის ამ ტექსტების წაკითხვა. სად არის ასე ვთქვათ ამ პოეზიის უგრან ტყეში, ასე ვთქვათ, დასასვენებელი ადგილისა წყარო გადმოდის, სადაც ხო. ანუ ეს არის სივრცე დაპურული ტყე, რომელშიც უნდა გაერკვეს რეალურად თანამედროვე პოეტი არის ასე ვთქვათ ერთგვარი შერპი ან გიდი, რომელიც დადის ამ ლიტერატურულ უგრანში, რომელიც ასე ვთქვათ იდენტობას აკეთებს ადგილებისას, ანუ რაღაცა ან კარტოგრაფია, ან ასე ვთქვათ რაღაცა ასეთი არსებაა, რომელიც პირველ ყოვლისა იცის მან ყველაფერი რაც დაიწერა მანამდე სანამ ის გაუბზარიებდა.
ანუ ამის წოდნის გარშე არ არსებობს ლიტერატურა. ანუ შესაბამისად ყოველი ტექსტი არის წარსული ტექსტის გადაკითხვა, წარსული ჰომეროსის წაკითხვის წაკითხვა. მე ვაჟებშაველას, ვეფხისტყაოსანის, დანტეს, პუშკინის, ანუ მათთან დიალოგია კიდარია. ამბიციების გარშე, იმიტომ რომ შენ კი ახალს კი არ წერ, მას მათ კიდე ცდილობ წაიკითხო ინდივიდუალურად ისე. ამიტომ ეს არის ესეთი ლექსია, ანუ რომელსაც უძღვის აი ძალიან ბევრი ლექსი რომ არა ის ლექსები, ეს ლექსი არ არსებობს. ხო არა, არსებობს რაღაც ლექსები, რომელთა გარშე სულა წარმოუდგენელია პოეზია, ხო? როგორც აქ ერთი ლექსი, რომელიც მე მითითა რომ ერთი ციტატა, რომელიც მე მითითა რომ ეს არის ერთი იტალიელი ავტორის, ხო? ეს არის ეს თავდება ეს ლექსი ეტა აბსურდო რანიო ჩილა სკილეტ კასა смерть придёт у неё будут твои глаза. А если смерть придёт у неё будут твои глаза. Ეს არის იტალიელი პოეტის 19 საუკუნის იტალიელი პოეტი. რომელსაც რო ჩაუღმავდებით ნახოთ რომ მას ბოკაჩოსგან აქვს. რომელსაც რო ჩაუღმავდებით ნახოთ რომ მას დანტესგან აქვს ციტატა. თუმცა და ბულს ჰომეროსამდე მიხვდეთ. აი ის რომ სიკტე არ არის რაღაცა კლიშე სახეხატი რომელიც ცელით თავის ქალათი და რაღაცა იმცე არა არის სიმონურეში შეიძლება უფრო საშიში მაგრამ შვენი ხო ეს აბსურდო რანიო ჩილა სკილეტ კასა смерть придёт у неё будут твои глаза როგორც არის ხო მაგალითად თავისუფლებას ისე მოსწურდავით დაჭერგული ირმების გულს წყარო ანგარა ხო თავისუფლება რუსთაველთან არის ხო სურიან ვით არც არ ის თქვა გულს ირმების თავისუფლებას ისინებლში დავით მეფსალ ანუ რუსთაველსაც დავითისგან აღაღებული და გალაქტიონს უკვე ორივეს გათვალისწინებით აღებული ანუ ეს რაღაც ტიპის ინტერტექსტი რაღაც ტიპის თქვა ჯაზური სტორმე მოდივარ და მიხარია და მიყვარს და не привез курисхопс ყველა დანარჩენს რომელიც გათვალისწინებითაც იწერება ის ყველაფერი ამიტომ მე უხერხულებ ამ ლექსის წაკითხვით რომ ამ ლექსის თუ რამე ასე თქვა ღირსება აქ ამ ლექსს სწორედ ის რომ არის წყარო მე თვითონ მოვახდინე ერთგვარი თვითკვლევა ინტროსპექცია ძალიან ძნელია ადამიანმა ნახოს რატო წერს ამათონ ტექსტს ძალიან ძნელია მის გამოკვლევა ეს იგივეა რომ ადამიანმა მოახდინოს ცნობილად გამოკვლევა იმისა, თუ რატომ დაესწრა მას ეს ის ადამიანი. და შეიძლება ძალიან მარტივი იმამდე მივიდეს, რომ ძალიან ბევრი კვლევა უნდა, ბევრი ჩახრმავება უნდა რა რა ხის გამოლობაში ანახა, რა ციტატას მიეცა, რა ფრაზა რამ გააბრაზა, ის მიმართ იყო ანტიპათიური, ის მიმართ იყო სიმპათიური, ეს ანტიპათიურობა ბავშვობაში როგორი იყო, ვინ განასახიერებდა რომ მე მასწავლებელი მას იმასწავლებელს ვინ ყავდა შვილი და შეიძლება სიზმარში იმ შვილის მეზობელი დაესიზმრეს და იყო ცუთხასიაძე. ანუ სიზმარი ჩვენ ასოციატიურად სიმბოლოებით გვესაუბრება, მაგრამ რაც გვესაუბრება ის ძალიან ცნებითია, ძალიან ლოგიკურია, ძალიან ცხოვრებისეული, უფრო ცხოვრებისეული ვიდრე ჩვენ ცხოვრება. ამიტომ, როდესაც ჩვენ წერთ, ანუ როდესაც იგივე, როდესაც ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ ბრაზობთ, რომ ჩვენ რაღაც გვესიზმრება, ამ ყველაფერს თავის წყარო, თავის მიზეზი. და ეს არ არის ცარიელ ფუნქციას, ანუ ცარიელ ფუნქციას მოსულ. ანუ მეც აი ამ ლექსში ვეცადე, როგორ დავწერე, რატო და აი რა ლექსი იდგა აი ამ ციტატის უკან, ამ განწყობის უკან. აი რა ნახატი იდგა, რა ის იდგა და ძალიან საინტერესო პროცესია და აღმოჩნდება ძერფასო მეგობრებო რომ ყველა ლექსი როგორც წერს ადამიანი ყველა ლექსი უკან უმრავი ლექსი ქმნის უმრავი განწყობის რიტმი ანუ ფე მარტო ლექსი არ დგას ადამიანებითგან მონებებითგან ასე კინემატოგრაფიდან ახალო უმრავი განაგან შაბეშტილება ხო ჩვენზე რამაც მოხდი ამის კვლევა ამიტომ ძალიან საინტერესო შეიძლება ეს ჩვენი ლექსია ნახატები არის ამის კონცენტრატი და როდესაც ცდილობ უკურსული წახვიდე კონცენტრატ დაშალო და ნახო რისგან შედგება. შეიძლება მილიარდი რაღაცა იყო. აი ერთი პარალექსი. უკვე ასაკიც დამეთყო ჩივი. როცა ვცივდები, უბედურია. მიყვარს ლიპო და მინივერ ჩივი ძველმოდურია. ძველი ციგნები უფრო מחარებს. ხშირად მცივა და ღვინო მწურია, როცა უყურებ გადასახადებს უსუსული. სიტყვა დისკურსი თანამედროვე მატრაკვეცობა თავს მტკენს ბებრულად სწორედ დღეს მიყვარს თომას მელორი და ლანსელოტის შეუძლებლობა ალბათ ეს არის ასაკის ბნელი მხარე როდესაც აღარ ოცდები ახალ გაზდობით არამედ ელი მათ მოსვლას როგორც ბარბაროსების რადგან მე მართა როგორ წუხვა რომ აღარ მესმის ახლის ხშირი ხმა მეუბნებიან ბრმა ხარ თუ ხრუ ხარ ნაპტალინი ხარ
ლექსებიც ალბათ ძველმანებს მიგავს. მეც ძველმანებში მიტაცებს ქექვა. სარდაფში სვენში ნაპოვნი მიყვარს დიდი ბაბუის ქუდი, ან ქექმა. და თუ კი ლექსში გენდერულ ბალანს, ან სექსუალურ მცირესობებს, ისე ვერ ვიცავ, როგორც თქვენ ამას, მომიწონებდით, გთხოვთ უმეცრებას, ჩემსას მიენდეთ პოეტი მართლაც. Naptalinia e din ახავს, გამომუდეგარ შეგრძნებას ათას, მოგაზვნის სიზმრებს, თრთოლვას შინაგანს, პირვანდელ წხევლას, ოდესღაც ნათქვამ, მოწყალე სიტყვას, ლოცვას კინაღამ, ღმერთამდე მისულს, რომელიც შთან დგა დრომ სკლეროტიკმა, ამას ინახავს. Poeti ara aktualuri, poeti იგი ბრასობს და ჩივის, როგორც რელიქტი, ნატურალური, მინივერ ჩივი. Dedim adlama. Survili iqo imdenat didi, rom pikrs tsuravdi, da pikris tsvetit qavilebivit mtsqaudi da vzrdidi lekseps, romeltats mis shentvis tserdi. Da radgan ase arasdros mtsqaudi, tumtsa qoveltvis mindodi gverdit, chemtvis gatsvulil zqvis napirs gavdi, romlis kvishazets me lekseps tserdi, moikupreba utseb amindi, da utsakhebi mdedebi bavshobs sasdzebot, chkarazevit amodit motaoba lekseps. Მე მიყვარს შენი რითაც შენ ხედავ. Მე მიყვარს შენი რითაც შენ ფიქრობ. ასევე მიყვარს ის რითაც ბედავ, რითაც დარდობ და რითაც დაციქრობ. მე მიყვარს შენი რითაც შენ ამბობ, რომელიც მინდა მუდამ რომ ამბობ, ხოლოდ ამგვარად. მე მიყვარს შენი რითაც შენ წერ და რითაც შენ ხატავ. მე მიყვარს შენი ორივე ხელი და რაც სითბო მაქვს ამხელებს ვატან. მე მიყვარს შენი რითაც შენ ჩუქნი ცხოვრებას ახალს ვიღაც მესამეს და შენი ფართო თვალების შუქი. მიყვარს საკუთარ სიცოცხლესავით რითაც შენ სუნთქავი იღიმი. მიყვარს მე მიყვარს შენი რითაც შენ ზიხარ, ასე ამაყად და რითაც დგახარ, რითაც ამ ქვეყნად არავის გავხარ, რომელთაც ჩემგან ხშირად მიყავხარ, მოკლედ მიყვარს. რითაც შენ ზიხარ. წარმახსოვრე ეს ლექსი. რატი მოზლიზე აუცილებლად წაი. Ხომ მე? კი ბატონო, მიღებულია. როჯერ მოუს. აჰა. ეს ეს დოკუმენტური პოეზია შემთხვევაში. ცოტა გრძელია. ვე ფინალისკენ გავიდეთ. როჯერ მოუს ლეუკრავდა შუბერტს. ბიბლიოთეკებში ვებერს იკვლევდა. ასე ებრძოდა გვიან პუბერტეტს ახალგაზრდისთვის საჭმელს იკვლევდა. როჯერ მოუზლი ჩელსის მახლობლად საკუთარ ბიძას ქირას უხდიდა. ის ბნელ მანსარდში მარტო სახლობდა საჭმლის ნარჩენებს ჩიტებს უყრიდა ვერსად. ნახავდით როჯერს მოუცლელს, დილით ტრინიტის კოლეჯში სტუმრობდა ლექციებს შორის ხშირად მოუზლი ოთხ ხელში მასთან ერთად ხუმრობდა მისი ხელების ოდნავ შეხებაც ჯდარს როიალთან ასე უყვარდა. საღამოობით კარის შეღება სახლის და ფიქრი ჩამქრალ ბუხართან მას უმძაფრებდა შუადღით განცდილ ამოსუნთქვას და ჩასუნთქვას მისას, ვისაც ფიქრობდა ოთახში საცვლით მჯდომი მოუზლი უცხუნი და ვისაც ყოველ კალამბურს და სიტყვას მახვილს ნოტებს გარჩეულს და გამოონახარ სარკესთან მოვლას საკუთარ სახის უცხუნი და მასვე ვისი მონახვაც სურდა ყოველდღე როჯერს ტრინიტის კოლეჯში სადაც უკრავდნენ ერთად უკრავდნენ ისე თითქოს სპირიტიზმს მიუყვებოდნენ რომ ხელი ხელთან ახლოს მისვლოდა სადაც ერთმანეთს დიდი და მცირე ოქტავა კვეთავს ისინიც გრძნობდნენ ერთმანეთს სადაც დიდი და მცირე ოქტავა კვეთავს კოლეჯის ბაღში გადიდა ივნისი როგორც სკულპტურა და შადრევანი, როგორც გოთიკა, როგორც ინგლისი მწვანე მოლით და ციტშავ ბრემანით, ივნისი თავის თვალებით, ბაღით, სარკმელების რიგს ჩრდილებს ესროდა, ჭრეთდა ოთახებს, კლასებს და ჩაღით ოდნავ ანთებულ საპროფესოროს, კოლეჯის ბაღი ხმებით აღსავსე ღია სარკმლებით,
გრძნობდა მცირედსაც, რასაც უკრავდა შიგნით ანსამბლი, რასაც კოლეჯი მუსიცირებდა. ხმები ვალტორნის, ალტის, ჩელოსი, დიდი საათის დარეკილი ხმა გარშემო ორი ქვის ამ გელოსით, ბაღის აუზში არეკლილიყო, ქალაქში უკვე იწუნა ორჯერ და გადაიღო წუნამ ორჯერვე წასვლა არსებდა აღარსად როჯერს, ქალაქს ტოვებდა იმ დღეს როჯერი, ტოვებდა კოლეჯს და ბიზის მანსარც თავისი ინსტრუმენტს, ნოტებს, საწოლზე პირველად წასვლა არსებდა არსად, მაგრამ მშობლებიან და საცოლებასთან გეგმები ოქსფორდი ისევს წავლა კონკურსი, ისთვის მეათე კვლავ მოსაგები გამოსვლა ბისზე, როჯერ მოუზლი ლაურეატი, ეს იყო ტვირთი, ამ ტვირთის გარდა მას ყველაფერი უკან რჩებოდა, გადაიკიდა ზურგჩანთა კართან, ხელი მოკიდა თავის ჩემოდანს და აწოწილი როჯერ მოუზლი გაუყვა თავის ბედსა თუ გეგმას, როჯერ მოუზლი სევდას, მოუცავს სევდას, რომელიც მიყვება გემბან, სან აეროპორტს, თვითფრინავს ან და ხალხმრავალ სადგურს, სწრაფმა ტარებელს, კაცმა არ იცის რომ ადერც, რადგან არ დაწყებულა დასამთავრებელ ამბავს მალავდა მოუზლი, ასე აღარ უნახავთ მას შემდეგ იგი ნოტებითა და წიგნებით სავსე, არც ტემზის აქეთ, არც ტემზის იქით, არც პაკისტანელ ემიგრანტ ახმედს მისაფთიაქარც, არც ქუჩის მუშებს, არც ბუკინისტებს, მეზობელს, არც ერთს, არც მისი სპემს და არც მეფუნდუშემისის და მისტერ ტომპსონებს, ბიძას, ძვირფასე ედუარდს, მზრუნველს და მომლელს, არც ნიდერლანდელ ფსიქიატრს, მისას, დოქტორს ბლანჟეტი, რობერტო ან ვორენს აღარ უნახავს როჯერს, ხომ მისვლა კვირაში ერთხელ მასთან უწევდა წინადგით ნანახს, უმხელდა სიზმარს, წინის წინადგით, წინის წინას კი ხელით უწევდა სერტიფიკატებს, სიგელებს უხვად, წიგნზე მის ფოტოს კედლებზეც დიდად, კვირაში ერთხელ როჯერი უხმოდ მის კაბინეტში იჯდა და თვლიდა, არც მას უნახავს ვისთანაც ერთად როჯერ მოუზრი შუბერტს უკრავდა, ოთხ ხელში ოცა ოქტავებს კვეთდა, მათი ხელები და ვინც უყვარდა იმ სიყვარულით, რომლითაც ვერ თქვა, რომ სადღაც უკვე ხავდა საცოლე, რომ აღარ სურდა იმისი შეერთვა, მაგრამ გეგმები აწონ-დაწონვა თავის მომავლის ოქსფორდის სწავლა კონკურსი მისთვის მეათე კვლავ მოსაგები გამოსვლა ბიზზე, როჯერ მოუზრი ლაურეატი და ასეც მოხდა ოქსფორდში წასულ. როჯერს სახელი უმალე ეცვია, სულ მალე როჯერს ცნობილს და სრდასრულს უკვე საკუთარ ცოლთან ეძინა. ორკესტრთან ერთად შუბერტს უკრავდა დიდ დარბაზებში, როგორც სოლისტი და რომ უყვარდა, სხვა რომ უყვარდა, არასდროს უთქვამს თავის ცოლისთვის. როჯერ მოუზრი საკუთარ სათნო, ოჯახთან ერთად იჯდა ბუხართან, როცა უკრავდა უყვარდა, უკრავდა მარტო, სრულიად მარტო და სხვა უყვარდა. ეს ისეთი ის არის გაქვია. ხედა ლექსია რა. კანც შეიძლება გიგადა. ძალიან უშე ხული გეგმარებაში ვარ ბატონობად ტელევიზია მკითხა. ბატონობას არ უმოჩიეს და მკითხეს ბატონო ხული და მოხდა ძალიან მაინტერესებს ხული. გადის ოზის აღამოზე მოსვლა. იმიტომ თუნდაც მეკი რომ რადი პოეტი არ მხოლოდ ტრადიციული სამომავლო აზრი, არამედ აქტიური პოზიციის მქონეც არის მეკი და ის რომ ვახსოვს, თუნდაც ვახსოვს ანუ წასულში მეკი არის უდეს გაუბრობა. ოქშე უთხრობა თუ რაც ქმნი და თავის პოზიციას გამოთიეს, ხო? ახლა რა თქმა უნდა, უყურა ფეს სიამოვნებით ის. ამ ასე ვთქვათ, ნამდვილ, ნარგ ლირიკა დავაქო ტრადიციული ტერმინით, ხო? და ცოტა მომაკლდა ის ახლა ჩემი სიტყვების გავრცელებაც მინდა ინტერვიუებს თუ სტორიებს შევეცხო კაცო კაცო. ისა აი სადაა დაუშვებელი სმენია ოპერატორის გამოტოვე. დეპუტატზე თუ რაღაცა ლექსი იყო, ძალიან რეზონანსი ჰქონდა, ამანაც გამაბედულა და მათქმევინა ტელევიზიისთვის, ის რომ რადგანაც კი არ მხოლოდ დაახლოებული, რაც საჭირო იყო თავის დროზე, ხო და აი ეს რა ლექსია ეს დაუშვების დეპუტატზე ზრუნვა. კი არის ასეთი ლექსი არის, რამდენიმე ეს არის სხვათო არის რა. ციკლი იყო, ვთ სამწუხაროდ თან არ მაგით არც ეთყლებულში არ არის შესული ეს. მე ხوار დამკვირდა. არა, თქვენ ზუსტად თქვენ არა ასეთი ეს იყო რაღაცა ჩვენს ასე თქვა. საძულაო დეპუტატებს ჩვენს უკვდავ დეპუტატებზე, მაგრამ წონა დეპუტატებზე. სამწუხაროდ არ გვაქვს ეს. ხო სამწუხაროდ არ გვაქვს ეს რაღაცა YouTube-ზე არის ასე თქვა. პოპულარ მე არ მიყვარს თიგა ეს ლექსი, მაგრამ პოპულარ ხო ის პოპულარო ხდება ის, რაც შეიძლება შენთვის მაგამაც არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ რახან ეს ის თემები არის ხო? ماشي პოლიტიკურად აქტუალური თემები. ის ახლაც აქტუალურია, რა? ეხაც აქტუალურია კი. აა მაგუთით არ შეცვლა საქართველოს და ბოლივიის შეჭი. კი, ასე არის. ასე არის, დრო ინგლისი ხა ამ პარლამენტის მოწვევის ამბავში დადო ვიღაც. აა, ანუ და პრინციპში ჟარგონულად რო ხართ წავიდა. დაიტო. მარადიული თემა. აქ არის ასე თქვა კეკულცობა, ასე თქვა რელიგიასთან, ხატებთან, ანუ ანათლებთან, ჯიპებთან.
ძალაუფლებასთან, აი მამა, აი ყველაფერთან. ყველაფერთან ერთად, უმოდ არა როცა ნამდვილი არაფერი არა. აი ამაზე იყო ეს ლექსი მოყოლ ძალიან ძნელი, სამსხვარგზეთ არ აქვს. მაგრამ როგორც ჩანს ჩვენი რაღაცა პრინციპში ხარვეზები თუ რა დავარქვა ამას. ამას ცნება პოლიტიკური წყობილებები, გემოვნებები, ხასიათები, ადამიანები რადიკალურად განსხვავდებიან ერთმანეთს, მაგრამ პრობლემები ის წინაშე საზოგადოება დგას ხოლმე რაღაცნაირად იგივე უპირველეს. როგორც ჩანს და მე ვფიქრობ, რომ ლიტერატურა უნდა იყოს ამისკენ მომართული, რომ სოციალური კრიტიკოსივით უნდა იყოს, რომელიც შეიძლება ვიღაცას არის სიამონოს შეერჩოს, ის მანდამაინდ ტკბილი არ არის ხო, ხო ილია ჭავჭავაძის თქმისა იყოს, არა მარტო ტკბილ ხმებისთვის მომა, მისთვის არ უღერ რომ უღეროგიც პირველმა კარგად ანახან მას აკეს რაღაცა ესეთი იაზგო ბავშვები რო არიან რაღაცა ესეთი რომ ვიღაცას უჩქვის არ არის ხან ყოველს არ არის ლიტერატურა პოეზია არ არის ფასია ო ვიცით რომ ძალიან ბევრი პოეტი სიამონებების გამო და ანუ ვაჭაპრული იყო ზუსტად ექცეული რა პუშკინსა დუელში როდეს მე ყველას ნერვებს უშლი შეიძლება ბევრი მოსაზრება არსებობს მეფიდან დაწყებული ყველა და ყველა ნერვებს უშლი ეს არ არის თვით მიზანი მაგრამ ისეც არ არის რომ პოეტის დამტკბარი უნდა იყოს და სულ რაღაცა და შეიძლება ვიღაცებს არ მოწონოთ. მაგრამ მე ხას ძალიან მეუხეკულება ამის ეს პოეტი, პოეტი ძალიან პათეტიკურად ჩვენს. სულ შურს იმ ადამიანებს გულწრფელ გეორგით, ხოლმე თავდაბლობის გარშე ვინც არის ინჟინერი, ექიმი, ას რა სამშენებლობა დამთავრა აშენებს კონსტრუქტორი რო ჩავე სპეციალობაზე. ნახარ მე კარდიოქირურგი, მე ანგიოქირურგი ვარ, აი რაღაც შეხვდეს. არ ანგიო გადაზარე. შევინახავ მე პოეტი ვარ. აი არ არის ეს, არ არის ხო? არ ვერ ვიცახია. გულწრფელად გეუბნები და არა. მე პათეტიკურე ხო? მე რა დავამთავრე და მაშინიკოში ფილოსოფიული დავამთავრე. იგი ვარ ეს. ის ვარ პოეტი ჯობია. სკოლის ფილოსოფოსი. ფილოსოფა, ო ფილოსოფოსი კაცი. მაგრამ დაიყო. აღარ მიტყვია. ვინ არის ფილოსოფო? დიდი ფილოსოფოსი. ო. რაღაცა ისა. პოეტი ფილოსოფოსი, თათუა პოეტი აკადემიკოსი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ხელობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი აი. იცით დიდი და საინტერესო პოეტი იყო სამადაშვილი 40-იან წლებში. ის უღალტელი იყო, თქოს კასიურის აიკეთებდა. აკუია ჩოტკთან. ხო, დავიდა. მაგა ძალიან დიდი პოეტი იყო, ძალიან მაგარი პოეტი. ამიტომ ეგრე არ არის, როგორც საფშტ კავში მეტყვი, რომ აი მე ხარ პოეტები და ისეთ ის. შეიძლება იყოს ტიპი, რომელიც სულ სხვა საქმით იყო ხარ. აა პოლივალერი მაგარი მათემატიკოსი იყო და ამიტომ ეს პოეტის პოეტი პოეზია არის საბოლოო ჯამში ეგ რაღაცა აღქმის ორგანო, ცნობის ორგანო, ხო? აი, ეს არის. არა, პოეზი არის, აღქმის ორგანო. აა დიდი მადლობა რომ მიწვიეთ კიდევ ერთხელ. მე მგონი ფინალისკენ გავიდეთ, რამის წავიკითხავ დასასრულისკენ. უნდა ანაბელიზე, ხო? ანაბრავი, საერთოდ ასეს მოვა მოდი რასაც რაც ამოვა. ხო, რა ჩამო ის. ზოგადად მაგარი ხშირია. როდესაც უსმოზე ორ ჭიქა ღვინოს და ვაშლის ჭირს მიირთმევს ბავშვებით მოფენილ საკუთარ ფართე და ვრცელ სანაპიროსთან დილიდან გამოვა ზღვისპირა სოფელი. აქ ფიცრულ სანავეს იპოვის ათობით ხომალდი ძველი და ომამდე ნაგები, რომლითაც ჩამოაქვთ შეშა და ნავთობი თუთუნი, რომელსაც სოფელში აკებ. საჭირო წამლები, ნიფთები, ასევე თევზი თვალავი და თევზი უგლევი. სხვაში ჩამდინარე ნაკადულს ავსებენ ქალები ჯურჭლებით და თეთრეულებით. აი არის. Yeah.
ერთი სიტყვა თუ გაგდაგა, ერთი სიტყვა თუ გაგხსნა გავიწყდა, მთელი ლექსი გავაწყდა. ხავაში ეს ახალი ლექსები არ მახსოვს. ალით იმას წაგიკითხავთ სეკვენციას. ანი ბანი და განი და მართლა არ ვიცი რა მინდა. ალბათ პატარა დამინდა, ღმერთო დამინდე ამინდა, ანი ბანი და განი და მინდა, ამინდა კანი და სიცოცხლე მინდა, თავი და სიკვდილი მინდა, არ მინდა. არა როგორმე გავუძლებ, არა როგორმე ავიტან ხრით გოლგოთაზე ავიტან დღეებს, რომელიც სვე ვეთმა გამიწვიმავდა, რა მინდა. ანი ბანი და განი და სევდი სივრცე და განი და ვერ გავისი გრძე განედაბედის ცამეტი განედი მისი უღრმესი კანიდან ყვირი ვარ. ანი ბანი და განი და დანი ზანი და თან და თან თანი კანი და ლანი და მანი მანი და მე ნანი ნანი ნამინდა ვეფხის თავისა გაძროგამ და ტანჯული კანინა და წასვლა იერუსალიმს კანას ხორწილში სმამინდა მე ცუდად მცხემსი ძმამინდა ბანი და ჟანი რანი და ბანი და ბანი რანი და ჟანი ჟანი და კანი და ეზო კარიდან ყანიდან მუნ ჩემი ბაღის ნაყოფის მიტანა ქანაანიდან მე ცაზე ცანი ვცანი და ჯანი და ძანი წანი და მინდა გამოსვლა წამიდან ვეებერთელა წამიდა ვიწრო ბილიკის მაგიერათი ათასი გზამინდა გზამინდა ნათობებიდან შენსკენ მავალი გზამინდა მზის მუცელღების ხმამინდა სანი ჭანი და ხანი და ვერძის შუბლიდან ხარიდან ისევ ნათობთა გზამინდა ყოველ ნათობში ანთებულ საიდუმლოში წვამინდა ყველა ვარსკვლავში წვამინდა ყველა ვარსკვლავში სვლამინდა ყველა ვარსკვლავის სვლამინდა ყველა ვარსკვლავში სვლამინდა მინდა გამოსვლა წამიდან ვეებერთელა წამინდა ანი ბანი და განი და ღმერთო ამ შუბლის ამინდი ცხრა მზით ამინთე ამინდა ისევ ამინდა ემინდა თეთრი იმინდა ომინდა სანამ ცხოვრების ჰოევდები ვალათასი ომიდან ერთი ძლიერი უმინდა სამოთხის ვაშლი უმინდა მერე შენს გვერდით თუ გინდა ანი ბანი და განი და ღმერთო დამინდე და მინდა. დიდი მადლობა. და აი ახლა სამრაც სექტემბრის ბოლოს ოქტომბრის დასაწყისში რაღაც ახალი ციკლი თემა რომ მინდა ასეთი ლექსი წარმოგიდგენთ. კი, გეკნება სურვილი, შეგება გეკნება. ამის ასეთ ამ კრებულის პრეზენტაციას მოვა. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აი ამას კი იმები. ეს ნახვამდის მადლობა მადლობა Thank you.